ინიციატივა გადადგი ნაბიჯი ევროპისკენ ფარგლებში გორში შეხვედრა გამართა მოწვეულმა ექსპერტებმა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ არსებულ პერსპექტივაზე ისაუბრეს და ქვეყნისთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღების მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. გარდა ამისა აღინიშნა რაოდენ მნიშვნელოვანია ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს საპასუხოდ დემოკრატიული რეფორმების გატარება. სპიკერების თქმით ევროკავშირისგან ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მოპოვება მნიშვნელოვანია, როგორც საგანმანათლებლო სისტემის და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების, ასევე დემოკრატიის განვითარების კუთხით. დღევანდელი შეხვედრა ეხება ზუსტად იმას, რატო ევროპა, ხომ? რატო არის მნიშვნელოვანი ჩვენ რომ გავერთიანდეთ ყველა, მიუხედავად ჩვენი განსხვავებული პოზიციებისა იმისთვის, რომ მივახციოთ ევროკავშირის წევრობას. ჩვენ ვიცით, რომ დღეს დგება საქართველოსთვის ისტორიული მომენტი, მაშინ, როდესაც ჩვენ შეიძლება მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ეს მომენტი ჩვენ არ უნდა დავკარგოთ, ხომ? ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რას გთხოვს ჩვენ ევროპა, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ როგორც საზოგადოებამ და რა პასუხის მიღების შემთხვევაში რა შეიძლება იყოს ამისი გაგრძელება, ხომ? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებთან, სხვადასხვა ჯგუფებთან შეხვედრა. ეს არ არის პირველი შეხვედრა, ჩვენ მოვიარეთ ძალიან ბევრი რეგიონი და გვინდა რომ პირველ რიგში რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებთან ერთად ვისაუბროთ ამ თემებზე. იმიტომ თბილისში შეიძლება ბევრი არის ამაზე საუბარი, მაგრამ ზოგჯერ არის ისეთი შეგრძნება, რომ თითქოს აი რეგიონში არსებული მოსაზრებები არ არის საინტერესო, მაგრამ ჩვენთვის ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთად რა შეიძლება გავაკეთოთ ამ მიმართულებით. დღევანდელი შეხვედრა არის სწორედ კამპანიის გადადგი ნაბიჯი ევროპისკენ ფარგლებში და ეს კამპანია, ასე ვთქვათ, დაიწყეთ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა, აქტიურმა მოქალაქეებმა იმისათვის, რომ აი ამ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით პასუხის მოლოდინში საზოგადოებას მეტად ვისაუბროთ ევროპის, ასე ვთქვათ, და ევროპულ ოჯახში გაერთიანების მნიშვნელობაზე, ვისაუბროთ რა სარგებელ მოუტან საქართველოს ევროპასთან დაახლოება და ასევე მათ შორის ვისაუბროთ იმაზე, რა საფრთხეებია დღეს საქართველოში, რა პრობლემები გვაქვს, რომელიც ხელს გვიშლის ევროკავშირთან დაახლოებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთან ერთად მოვისმინოთ საზოგადოების განწყობები ამასთან დაკავშირებით და მათ შორის დავამსხვიოთ ის მითები, რომელსაც პროპაგანდისტული ჯგუფები ცდილობენ რომ გაავრცელონ როგორც გორში, ასევე სრულიად საქართველოში. ახლა, როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი პერიოდია, აუცილებელია ადამიანებს გასაგებიანეთა უხსნათ, რას ნიშნავს ეს სიტუაცია, რას ნიშნავს ევროპა და თუნდაც იგივე ის ისტერიკა, რომელიც დღეს ხდება ჩვენს ქვეყანაში, იმსახურებს ჩვენი მოქალაქეები, რომ რეალურად უთხრათ რა სიტუაციაში ვართ, რისი მოლოდინი უნდა გქონდეს და თუ არ იქნება კანდიდატის სტატუსი, შემდგომ როგორ უნდა ვიმოქმედოთ იქიდან, რომ ჩვენ ესე მარტივად არ უნდა დავანებოთ თავი იმაზე ფიქს, რომ ვიცხოვროთ ნორმალურ ქვეყანაში. დღევანდელი შეხვედრა წარმოადგენს ერთ-ერთ ნაწილს კამპანიის გადადგი ნაბიჯი ევროპისკენ, რომელიც გორში ტარდება და შეხვედრის ფორმატი საშუალებას აძლევს დაინტერესებულ პირებს, მათ შორის ახალგაზრდებს, იმსჯელენისაც საკითხზე, თუ რატომ არის საქართველოს არჩევანი ევროპა. მე პირადად ვთვლი, რომ ევროკავშირს აქვს ყველა ის ღირებულება, რომელიც საჭიროა დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. შესაბამისად, გაერთიანება ევროკავშირში ჩვენ მოგცემს ადამიანის უფლებების უკეთ დაცვას, ასევე დემოკრატიული ქვეყნის ჩამოყალიბებისათვის საკმაოდ კარგი საშუალებაა და ასევე რაც თავარია მოგცემს წვდომას ერთიან ბაზარზე, მოგცემს წვდომას ეკონომიკის განვითარებისკენ, რაც რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირშია ქვეყნის უშუალოდ ქვეყნის განვითარებაზე და ძლიერად სახელმწიფოდ ჩამოყალიბებაზე.